მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამ მშვიდობისა FM 104-სა და 80 სტუმრებთან ერთად ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი ანონსიდან ვინც მოისმინეთ უკვე იცით რა ხდება და ვინც გვეყოლება სტუმრად თუმცა ვინც ახლა ამ წამს შემოგვიერთით მე კიდევ ერთხელ შეახსენებ თუ რაზე უნდა ვისაუბროთ დღევანდელი გადაცემა თითქმის მთლიანად თბილისობას დაეთმოდა ქალაქს დაეთმო ჩვენს ქალაქს დაეთმოდა ჩვენი ქალაქის ყოველ ნაბიჯზე მის იერსახეს მის განწყობას მის ვიზუალს ქმნის ყველაფერი ქუჩაც ადამიანებიც ქმნიან ამ ყველაფერს ძეგლები რა თქმა უნდა შენობები ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ ის კონკრეტული პროექტი რომელზეც ჩვენი ერთგული მსმენელები ალბათ უკვე ახსოვს რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ დაახლოებით ერთი წლის წინ იყო ასეთი პროექტი რაზეც ვისურვებდით ჩემს ქალაქში ამაზე საუბარი და იყო ასეთი კონკურსი რა თქმა უნდა ამ კონკურსში გამარჯვებულ ბავშვებს გაგაცნობთ და ეს ყველაფერი უკავშირდება ასევე ტემპერას და ტემპერას დაფუძნებელიც ჩვენთან არის სტუმრად სალომე გრიგოლაშვილი მინდა წარმოგიდგენ სალომე მოგესალმები დილაშვიდობისა მიკროფონთან თუ შეიძლება უფრო ახლოს დიდი მადლობა მოგზანებისათვის როგორ გზანდებით კარგად მადლობა მადლობა თქვენ და ორი მათგანი ორი ბავშვი ჩვენთან სტუმრად ელენე ბახტაძე და ვაჟა ებრალიძე რომელმაც მონაწილეობა მიიღეს და ყველაზე მთავარი რაც არის მე მინდა გითხრათ რომ რადიო 1.G აუცილებლად გამოიყენეთ და არ მხოლოდ გვისმინეთ გვიყურეთ კიდეც თუ რა თქმა უნდა ხელი მიგიწვდებათ ინტერნეტთან მონიტორთან ამ შემთხვევაში რადგანაც ჩვენ აქ ჩვენ სასაუბრო მაგიდაზე პატარა მინი გამოფენა მოვაწყეთ იმ ნამუშევრების გამარჯვებული ნამუშევრების და ძალიან კარგი და საინტერესო ნამუშევრები ამის შესახებ ბავშვებსაც ვესაუბრებით. ელენე გამარჯობა, ვაჟა დილაშვიდობისა მოგესალმებით. დილაშვიდობისა. როგორ ხართ? კარგად თქვენ? მადლობთ, დიდი მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის ჩვენთან სტუმრად მოსვლისთვის და აი იმისთვის რომ არ გეზარებათ და ასეთ საინტერესო რაღაცებზე ფიქრობთ და ქნით. თქვენთან სანამ გადმოვალ შეკითხვით მე სალომეს ნუკითხო რაღაცები კარგი არ მოიწყინოთ მანამდე. სალომე, მინდა რაღაც შესავალი გავაკეთოთ მაინც ამასთან დაკავშირებით, მაშინ კი ვისაუბრეთ, მაგრამ ისე წარმოუსმენია და ახლა პირველად ესმის პატარა თავისი წინა ისტორია ძინებება ქონდა ამ პროექტს და მოუყვეთ მაინც ფენელს კიდევ ერთხელ როგორ დაიწყო და რა იყო მთავარი იდეა და მიმართულება ამ პროექტის რომ ყოფილიყო საბოლოო ჯამში. კი ბატონო, მივესალმები მსმენელებს. იდეა დაიბადა ძალიან სპონტანურად ვისხით მეგობრები და ჩვენ სტუდია გავაკეთეთ შარშან და გვინდოდა რაღაცა სიახლით მიგვეწოდებინა ბავშვებისთვის, მშობლებისთვის და რაღაც წარმოვიდეს იდეა რომ გაგვეკეთებინა კონკურსი. კონკურსის არსიც ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის კონკურსი ჯერ არ ჩატარებულა. მე ჩავრთეთ ბავშვები და პრინციპში კონცეფცია ქალაქი ზოგადად და ეს ქვეყანა ამ ახალი თაობის არის, მათ წვლი უნდა შეიტანონ მის ასე ვთქვათ განვითარებაში, გალამაზებაში და გადავწყვეტ, რომ მიგვეცა ესეთი იდეა, რომ ესე იგი, როგორი სახის ძეგლებს ისურვებდნენ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ნაკლებობას განვითთით საინტერესო ძეგლების ქალაქში, ასე რომ ბავშვების ფანტაზია ძალიან ასეთია დავალხრივია და თავისუფალია და ყოველთვის უფრო საინტერესო რაღაცა ისე ხდება ხოლმე შეიძლება ბევრი ვიფიქროთ საჭიროებას მაგრამ ჩვენი გონება დიდებს გულეს მომიტყვეს დაწვირთულია ხოლმე ბევრი რაღაც შემზღუდველი ჩარჩოები და რაღაცები და უცბად ბავშვი ისეთ რაღაცას აღმოაჩენს რომ შენთვის იქნება რაღაც სასწაულის აღმოჩენა როგორ ვერ მომივიდა აზრად ხო იყო ასეთი რაღაცები ამ ყველაფერთან ერთად კი აღმოჩენებს გულეს ხოლმე რა თქმა უნდა სადღაც ესე 200-მდე ნამუშევარი შემოვიდა და ძალიან საინტერესო. მე მაგალითად ჩემზე რო ყოფილიყო ეს დამოკიდებული თითოეულ ნამუშევარს მთელი ქალაქის მასშტაბით დავდგავდი ყველგან, იმიტომ რომ მართლა საოცრება იყო და ну რაღაცა ჩარჩებში და ჩავტევლიყავით, ასე რომ საუკეთესოებიდან საუკეთესოები შევარჩიეთ და ესეთ გამო. ახლა უკვე ჩვენს მეგობრებთან უნდა გადავიდე რამდენიმე შეკითხვით. თქვენც უნდა კითხოთ რა თქმა უნდა და ჩვენს მსმენელსაც კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა საუბარი თქვენთან ერთად FM 104-სა და 80-ში შეგიძლიათ დაგვირეკოთ თუ ამის სრული გაგიჩნდება 240-91-91-92 ან 240-92-92. თუნდაც თქვენ გაგცეთ ამ შეკითხვაზე პასუხი თუ რა ძეგლს ისურვებდით ქალაქში და მეორე კიდევ ერთია ძეგლი და მეორე არანაკლებ ძეგლის შექმნაზე მნიშვნელოვანი მე მგონი ის არის დამთ ხო ამ ყველაფერს ძალიან მნიშვნელოვანია და შეგიძლიათ ამაზეც ჩაგვერთოთ პირდაპირ ეთერში გავიგოთ რა გვაქვს და სად შეიძლება მისი დადგმა ჯერ ავტორებს ვკითხოთ და მე ჩვენს მსმენელს თუნდაც რადგანაც არა ელენე მოდი შენთან დავიწყებ საუბრით მიიღე მონაწილეობა ამ ყველაფერში შექმენი რაღაც ეს არის ხო შენ ნამუშევრები ახლა შენს წინ რაც არის ეს რაღაცა ცოტა აბსტრაქტული ვით არის მაგრამ არც ისე აბსტრაქტულია უფრო კონკრეტული რაღაცა ისეთია მოდი შენ თუ აღწერე მე მინდა რომ შენ აღწერო და მე მსმენელი ახლა ვინც ხედავს და ვინც რა
Raze dau picuțet că ide vertical. Nu, cine ne scrie chiar o cărgie ide vertical gal gavi xenon te scoală pere. Rom tavari e sare, tu ra. Rom tavari e sare, sta canat leba. Ok, salut, nu știu la bani. Rom cobel na bici zon dau picuțet amaze. Cine ne tcom? Cum și rogor mi-e, monatele oba sa iden gai gi rogor rogor mi-e de. Ca uite televizii, tanta, ca uite la surui, monatele oba mi-e, cota, cata, uite, mergi mi-e, cocoș, monatele oba. Pipar s-o gata, zertua, rogor s-o atot. Ok, te vom vedea. Zita, dai concursul romari, costul cu altul, i-se ubrod, mogindarum, da, zite, da, da, zgamu zertua. Da, doar zertua. Da, dihar. Dacă nu ai șeni surui, tu ca te zic, ești gata să-ți gauale, mi-e homo de abaiz gauale, te-ai mis atunci, tu ca te gauale, ești anul prodaiu, tu ca te magra, tu ara priarda gauale, ești șeni fitori, ești gama de tu gine de vaho, mi-a ales la mesete concretul, tu șei zleba absolut, tu ca te gauale, tu gine de tres, la gata, ceni gama de tu, mi-a ales vertreni, la gata, tu ca te gauale, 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 Ragața, trizgan malu bașiv naho, ai tu ca ragața, talian moment, o nebada, sau moment, deci izgava, e to concretul. Asta e gaus momentul, nu pro ragața, scoada, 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 Cărui gada vedeți mașină vajastan și aici. Vajă că am arjuba că de ori trebuie să ne amestecăm. Nu am arjuba. Nu am arjuba. Bădut, mete cărui gada vorda mai interesat și n-am ușevari pentru prometiri am kit xodam. Și n-ți mi pasu că practic m-am dat. Romeli coșe n-i să concursul n-am ușevari aia este asta xloxe dat și n-ți xom. Erterti arz am omihia. De. Bădut. Și n-a xulia is. Ai erti esi co marto xelam xatuari meore es. Marto xelam xatuari is finalis. Piciia batara, tu mai vrei să batara? Batara, piciia, ce am făcut alis camset, răgat să ucidă scolșii. Pavel, pe ucidă scolșii. Da, răt am ucidă Pavel, pe care știam, zis el de bavin mes. Istoria, a acum gola pe care știam, ha? Răgat am bavin, ha? Zis el de bavin. Da, arbit, șeful arbit, sunt gol. Mai ales se dau arcui, ce am scuțat, mă voi gaza puli. Ide vari sa crea asta namușevrebi, dar es marto helam hatuari mit harihom, cine namușevrebi. Marto helam hatuari, ci nahis ab medai naheda, tu cat ragața emoția, cum am asta ca și rebitura. Ara, ne, subral, ideea mami, uite, ce-am tan, mezoble, hșira, ce-am odian holme. Zogi, mezoveli, tauis profesia și zalian bohuția. Zogi, cuela e masa, e magram. Mă gândesc că asta e ca o tocmai bhatuari. Bhatuari. Is Adamian Romeo Tavis profesia și da verde asta e tot. Da. Da, bolom de ert, guli, dar ce da, uar Tavis e profesia. Sfata și zalin s-a interesat, da, asta e de mine, pot să fac să vă lebi arien, ruca Tavis profesia și bolom de ce bine, bolom de imsahure bine asta e tot. Haos. Și în drogul că uar, ce zalin că uar, schore vis bolom de uar, dar sunt nevoli ca uar. Și albat. Zalin că uar, schore. Dar legar, acum când mi-tcharit, calac și tadihat, hot virus, scucep și mi-tcharit, modihat, han, negobrim, han, scola și mi-tcharit, dacă virve boli tu hart, ra adgileb și șeid levat, cu atam, cu atam, frizat, cu amagram, cu promiștul lovania, ceglebi, rat, și în calac și aris. Tu dacă virve bihart, tu șeid liat, romeni, met, cu atam, moiț, onot, anar, moiț, onot, ca să tai, romeni, ceglebi, cu atam, cu atam, cu atam, cu atam, Pelișii, șotarul stau pe liste gli, tamar me pis, da, vahtangor vaslis. Elena, ce-am făcut acolo, Mihal? Mă, rat mi-a fost, s-a ajutat pe la munt. Pe la boxas.
tavisi ideit qolas. Mec, magram upro es gamorcheulat. Cho tavsavali Tamar Mefe da Gorgasari. Da ra ar mogtsot. Ogon konkretulad zegleb ki ara. Ai khalakshi ra ar mogtsot, zogadat ma intereses tkveni azri. Ai dadikhart iqurebt aketi kid ra ar mogtsot. Ar minda ro ase iqos chem khalakshi. Ki fikret amaze? Ar vitsi, albat. Ikneba ragatsa. Nu megerdebat gvitkharit sheizleba pirdapir tkva elene shen. Mă zălim pe vreo atac, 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 mă ai sarmometon, ai mitom rom, ai toalit pilis, ai scucepsi, ai sarmoucteba. Matarica, ene, șen ramocton, ai șenzin roios, ca da șlit pilis, patara, da, patara, da, șenzin, da, șalut, si cam odzerci, atras gastore, pe se hemnum, mă gândesc, da, gastore, da, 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 am virat se ftiti, da, ucniva se armoice, da. Ramocton, ca da, si se gândesc, mitra. Argi îi picrea, ma zic, dar da, nu ti se va ampla, persoane, dar im de la beurie, toba, nu ai se tiru, ramit hari? Ciar, da, picrea, bun. Argi, moi picrea mașina, da, uite, hari, mere rasca asta, rog, nici nu-i scala, șiria, ginderos, hoana, era dicos. Mesalul meu, da, cum te vise, șepit, cuit, s-a interesat, ari se scala, peri, s-a pus jos, mi-am gândit, peri, n-am ușevari, oho. Ora sam de n-am ușevari, ce m-au uitat, ok. Ora sam de n-am ușevari, ce m-au uitat, e scala, peri, n-am ușevari, nu mi s-a torept. Icneba albat, frian, șena huli, tu, Da, mainz, asta tot cât ceva tare, bătăra gama cu leosetru, îi hotuaram să găsească prezentă de tășuie bolis. Da, copil, așa zic, concret, tot cala care biar maxos, magram aris, da, gavei n-am zeclat. Am tot de dimineață, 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 am tot de dimineață,